ზუდ ბანდა როგორ თქვა, ეხა მიკროფონ მომაწოდე. მომეცი. ზუდ ბანდა. მოგესალმებით, მოკლედ დღეს ცოტა განსხვავებული ვიდეო გვექნება. დავანბოქსინგებთ, განუყუთავთ თუ ხარ, როგორ უნდა თქვა. მოკლედ, პრედატორის ერთ-ერთი ძლიერი ლეპტოპის unboxing review video address. ასე რომ, მომწოდეთ. ოპა. აი ეს გამოიყურება ლეპტოპის ყუთი, გარიდან რა თქმა უნდა პრედატორი აწერია და მოდი ვნახოთ რა დევს შიგნით. ოპა, ოპა. რა თქმა უნდა, ინსტრუქცია როგორ გამოვიყენოთ ლეპტოპი, პრედატორის ლოგოთი რა. არავის არასდროს არ აინტერესებს რა პროდუქტიც არ უნდა იყოს, ასე რომ როგორც ყველა მიცით, ძალიან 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 მომწონს წითელი ფერი. ასე რომ, შეხედეთ ახლა ამას. წითელი კანტები აქვს, კანტები, ხო, რა ვიცი, არ ვიცი რა ქვია, წითელი ზოლები აქვს ზემოდან, რაც მე ძალიან მომწონს. მოდი ამოვიღოთ. ოკეი. უკანოც წითელი ფერი ქულერებთან, აი, მოიცადეთ. ეს ყუთი გადავდოთ. დავიწყოთ ვიზუალით და თან ნენელა გეტყვით რა დევს შიგნით, რა პროცესორია, რა ვიდეო კარტა და ასე შემდეგ. მაგრამ ანუ ყველა გეიმერი დარწმუნებული ვარ, რომ 100%-ით ასიამოვნებს ნებისმიერ თამაში. მოკლედ, წითელი ფერი უკანაც რაც მე ძალიან მომწონს, აქ არის კულერის ადგილი იდეაში. გეიმინგ ლეპტოპებს მეგობრებო, ძირითადად აქვს ხოლმე USB პორტები მარცხენა მხარეს, იმიტომ რომ მარჯვენა მხარეს, როცა მაუსი გიდევს, ხელს არ გიშლის, თუ აქ რამეა შეერთებული, ასე რომ მარცხენა მხარეს საკმარისი რაოდენობისა არა. მარცხნივ გვაქვს აქ ჩიპის ჩასადები, ერთი USB პორტი, ერთი HDMI, Type-C და ეს ინტერნეტის შესაერთებელი და ეს რა არის, არ ვიცი. და მარჯვენა მხარეს გვაქვს ორი USB პორტი და ლეპტოპის დამტენი. დამტენის პორტი, ხო, რავი. ლამაზად გამოიყურება მართლა, მე მომწონს. მოდი ჩავრთოთ და ნახოთ შიგნით რა არის. კაი, მაქიდან ვერ დაინახავთ აქ რა მოხდება, ასე რომ მოდი ჩავრთოთ. ოპა! ოპა! ჩართვისას როგორც დაინახეთ, ციფლა დაინთო ჩვენი კლავიატურა, რაც მე ძალიან მომწონს. აი ამ ღილაკების მიხედვით ყველა მიხვდებით, რომ კლავიატურა არის გეიმინგისთვის და ზოგადად ლეპტოპის გეიმინგისთვის არის გამოყოფილი გვაქვს WSDA ღილაკები ციფლად, რომელიც გეიმინგში ხშირად გვჭირდება. ასევე აქ არის ტაჩპადი, რომელიც ციფრული ზოლით არის შემოხაზული, რაც მე კიდევ უფრო მომწონს, იმიტომ რომ ციფრული არის მეგობრებო, ჩემი როგორ თქვა, საყვარელი ფერი. საყვარელი ფერი, კი. ვიზუალი რო შევაფასო, ესე ერთი შეხედვით. თქმენობაში მე მომეწონა ძალიან, ფერმა უფრო დიდი როლი ითამაშა, იმიტომ რომ მე წითელი ძალიან მომწონს, ასე რომ თქმენობაში ვიზუალი როგორ გითხრათ, აი რაც შეეხება ლეპტოპის მონაცემებს, გვაქვს GTX 1060, რომელიც ძალიან კარგი ვიდეო კარტაა თამაშებისთვის, ყველანაირ თამაში გასიამოვნებთ, ესე რომ ვთქვათ, მოკლედ. მოდი, ბევრი რა ვიწვალო, აქ წერია 5-ზე. ლეპტოპის მონაცემები. პროცესორი გვაქვს i7-7700HQ. ვიდეო კარტა, როგორც უკვე გითხარით, GTX 1060. ოპერატიული გვაქვს DDR4 16 GB. ასევე გვაქვს 128 GB-იანი SSD და პლუს 1 TB-იანი HDD. მოკლედ, 128 GB-ზე შეგიძლიათ ჩაწეროთ Windows-ი და თამაშები, ნუ ეს დღეისობით იმ ხელა თამაშები არსებობს. 128 GB-ზე ალბათ ორი თამაში დაგეტიოთ მაქსიმუმ ეგეც. ნუ Warzone-ს თუ ჩაიწერთ, რომელიც 120 GB-ზე მეტია, დაგეტიოთ მარტო ერთი. ასე რომ, რომელიმე ფავორიტი თამაში მოიცა წეროთ SSD-ზე და Windows-ში, რა თქმა უნდა. ხო, რაც შეეხება 1 TB-ის HDD-ს, შეიძლება შეგიძლიათ სხვა თამაშებიც ჩაწეროთ, დიდი განსხვავება არ იქნება, მაგრამ რა თქმა უნდა, SSD უფრო ჩქარია ვიდრე HDD. კამერა? კამერა არ ამგონია ძალიან კაი იყოს, იმიტომ რომ ლეპტოპია და ლეპტოპებს დიდად კამერები კარგი არ აქვს. ყველამ ვიცით, არც ერთ ლეპტოპს რაღაც გასაოცარი ხარისხის კამერა არ აქვს. მაგაზე პრობლემაც არავის არ აქვს, რა თქმა უნდა. კიდე რა გვაქვს? ეკრანი. ეკრანი გვაქვს 17.3 ინჩიანი. კაი, ეს ყუთი დავდოთ და ხო, მონიტორს რაც შეეხება, სავარაუდოდ 60 ჰერციანია, ეხლა ვნახავ. კი. 60 ჰერციანი full HD მონიტორი გვაქვს. მოკლედ, თამაშებში გამოგადგებათ ადამიანის თვალი, ზოგადად 60 FPS-ზე მეც ვერ აღიქვამს. ნუ, რა თქმა უნდა, არსებობს 144 ჰერციანი და უფრო მეტიანი მონიტორებიც, მაგრამ ადამიანის თვალი 60 ჰერცზე მეც ვერ აღიქვამს ფიზიკურად. ერთადერთი შეიძლება შესაძლებელი გახდეს, ოდნავ smooth კადრები არ არის რა, 60 ჰერციანზე და 144-იანზე უფრო smooth კადრებია, მაგრამ როგორც გითხარით, ადამიანის თვალი 60-ზე მეც ვერ აღიქვამს. შეგიძლიათ დაგუგლოთ, ვისაც არ აღიჯერათ, ეხავე, გადადით.
რაც შეეხება ლეპტოპის ზომას, ზუსტი ზომა არ ვიცი, მაგრამ როგორ გითხრათ, პატარა არ არის, არც ძალიან დიდი არ არის, ნუ ჩანთაში შეგძლიათ ჩააგდოთ და ნებისმიერ ადგილზე წაიყოთ. მოდი ახლა გადმოვიწერ ბენჩმარკს და ბენჩმარკებზე ვინმე თუ აინტერესებს შეგვიძლია ეხავე გავტესტოთ. ა და ხო, მოიცავ. სანამ მაგას გავაკეთებთ, როგორ ჩავრთო ეხა ამის კლავიატურა, ანუ როგორ ავანთო. How can I? დასაწყისში მეგობრებო დამოვიწყდა მეთქვა საერთოდ რა მოდელია პრედატორის ეს ლეპტოპი და ახლა გეტყვით, ეს არის პრედატორ ჰელიოს 300. კლავიატურა ძლივს გავიგე როგორ ამენთო და ჩამერთო, ვაწვევით FN-ს დიდი ხნით და მერე F900. აი როგორც ხედავთ, FN-ი აქ არის, დიდი ხანი ვაწვევით და მერე ვაწვევით აქ F900 და კლავიატურა ინთება, ეხა არ ჩანს პროსტა, შუქშაქროპ. აი ეს გამოიყურება კლავიატურა, ნუ სინესლეში კარგად არ ჩანდა, მაგრამ ძალიან ძალიან ლამაზია მართლა, იმიტომ რომ ტრენ ლეპტოპიც რაღაც წითელ ფერებშია, კლავიატურაც როცა ინთება წითელია, ღილაკებიც წითელი გვაქვს და მოკლედ პერფექტო. ეხ გავუშვებ მე ბენჩმარკებს, გავუშვათ ჯერ CPU ბენჩმარკი და ვნახოთ. A few minutes later. ბურჩა, აბა რა მოქცა? ახსნებს და რაღაცებს არ დავიწყებ, უბრალოდ განახებთ აქ რა დაგვიწერა და ასე შემდეგ დავსკროლავ. აი ესე გამოიყურება. ბენჩმარკების შემდეგ. შეგიძლიათ დააპაუზოთ და ნუ რამე თუ გაინტერესებთ, მაგას შეხედოთ. ვсё. ა, დინამიკები გვაქვს კიდე გასატესტი. შევიდეთ YouTube-ზე. youtube.com და რა შეგვიკვეთავთ? მიდი რა, მე მითხარი რა ჩავთო. გოგო, მითხარ. Tupaki, წავიდა ორი პაც, არ დამედება copyright-ი. ხმა აი საშინლად кай აქვს თქო ვერ ვიტყვი, მაგრამ მართლა სხვა ლეპტოპები, რაც მე მინახავს და ხმა მომისმენია, ბევრად უკეთესი აქვს და ბევრად კარგი აქვს. ასე რომ მეც ვერაფერს ვიტყვი დინამიკებზე. წამოეხამ ყოველთვის საყვარელი თამაში პროსტა, შევიხედოთ და მაქსიმუმ გრაფიკებზე ჩავთოთ და ცოტა გავიაროთ, შევხედოთ Minecraft-ში რა სიძავს ლეპტოპი და ეგ არის. კაი. შევდივართ ვიდეო სეტინგებში და აქ ვაყენებთ ყველა ფერს მაქსიმუმზე. ნახოთ რა სიძავს. ავწიოთ ბოლომდე. Full screen-ზე გადავიყვანოთ და შევქნათ New World. Let's go. ანუ max გრაფიკებზე ჩემი კომპიუტერიც სახეს იძრობს, იმიტომ რომ არ ვიცი, Minecraft-ია, ოპტიმიზაცია მასე кай არ არის. ხო და მე მაქვს აი 9. GTX 1080, 32 ოპერატიული, მაგრამ ჩემი კომპიუტერი სახეს იძრობს ხოლმე მაქსიმუმზე, როცა ვაყენებ გრაფიკებს. აქ კიდე გონი ცოტა უკეთესად არის ამბავი ვიდრე ჩემ კომპიუტერში. წავედით სადმე ისეთ ადგილზე გადავიხედოთ, ვაფშე კრეატივი ჩავთო დაუფრინდეთ ცოტა. სოფლი გავაზრეთ, ჩემი კაი ნიკოლაი პაპუკაი ნიგაზე. აი როგორც ხედავთ, აქ ოდნავ ლაგავს, იმიტომ რომ ვისაც Minecraft-ი ოდესმე ნათამაშები აქვთ, აი აქ შეხედეთ 32 ჩანგზე მიყენია. თუ დავაყენებ ახლა მე აქ 12-ზე. აი 12 არის ყველაზე ნორმალური რა. 12-ზე თუ დავაყენებ, ყველაფერი ნორმალურად არის, არც ჭედავს და მოკლედ საკაიფოდ ითამაშეთ რა. პროსტა ეხა ტაჩპადით რო თამაშობ, აი ამითი ძალიან ძალიან რთულია ნებისმიერი თამაში, რავი, რაც არ უნდა იყოს რა. ბანო ბრატ, ული გაგავაძრე. ული გრავახარ ბრატ. მოკლედ დღეისთვის სულეს იყო, რისი ჩვენებაც მინდოდა. ლეპტოპი იმედი მაქვს რომ მოგეწონათ, მე ძალიან მომწონს. წითელი ფერები აქვს, რაც მე ძალიან მომწონს. შიგ თავსი i7 GTX 1060, 16 ოპერატიული DDR4, SSD-ც გვაქვს, HDD-ც გვაქვს, ორჯერ სწრაფი Wi-Fi გვაქვს. ასევე, რავი, აქ წერია რომ აქვს Aeroblade-ის 3D ფენები, რომელიც სავარაუდოდ უფრო კარგად აგრილებს ლეპტოპს ვიდრე სხვა ფენები. ეკრანს რაც შეეხება, გვაქვს Full HD 1080 60Hz-იანი მონიტორი. დიზაინი საშინლად მომწონს მართლა და ერთი ასეთი მექნებოდა სიამოვნებით და ალბათ ახლა მომავალში მექნება კიდეც. არ დაგავიწყოთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის გააქტიურება და არ გამოტოვებთ შემდეგ ვიდეოებს. ბაბაი და შეხვდებით შემდეგ ვიდეოში.